ღია კაფეები, რესტორნების ღია სივრცეები და ვერანდები მომხმარებლებისათვის 7 ივნისიდან გაიხსნება, 15 ივნისიდან კი დახურული რესტორნების და კაფე-ბარების ამუშავებაც იგეგმება. მსგავს ობიექტებს ფუნქციონირების განახლების შესაძლებლობა მას შემდეგ ექნებათ, რაც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული რეკომენდაციების დაკმაყოფილება შეძლებენ. დოკუმენტზე მუშაობა კი უკვე მიმდინარეობს. ნუცა ტრაპაიძისაგან გავიგებთ უფრო მეტს. საფრთხეების წესების გამკაცრება ყველას მოუწევს, ვისაც ივნისიდან ოპერირება სურს. ჯანდაცვის სამინისტრომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე ტურიზმის სფეროს მოთამაშეებისთვის ახალი რეკომენდაციები შეიმუშავა. უწყება, რომელსაც დარგის წარმომადგენლებთან აქტიური კონსულტაციები ჰქონდა, ახლა სულ ბოლო დეტალებს აგვარებს და დამტკიცებულ დოკუმენტს სავარაუდოდ დღის ბოლოს გაასაჯაროებს. თუმცა წინ წრებად უკვე ცნობილია ძირითადი მითითებები. Სასტუმროები, რესტორნები და კაფეები, ტუროპერატორები და გიდები თამაშის ახალი წესებისთვის ემზადებიან. მათთვის საერთო უსაფრთხოების გამკაცრებული ნორმების დაცვა, თუმცა ბუნებრივია განსხვავებულია მითითებები. გამოქვეყნდება რეკომენდაციები ტურიზმის მიმართულებით, ეს არის სასტუმრო სექტორი, ეს არის სარესტორნო სექტორი, ეს იქნება ტუროპერატორებისა და გიდებისთვის შემუშავებული რეკომენდაციები. მათი ჩართულობით არის შემუშავებული, მორგებულია დარგზე და გათვალისწინებულია მათი სპეციფიკა და შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად ვართ შეჯერებული. კაფეებისა და რესტორნებისთვის მთავარი რეკომენდაცია სოციალური დისტანცირება, ანუ სტუმრების მაგიდებს შორის განსაზღვრული დაშორება, გაშირებული სადეზინფექციო სამუშაო და გადამზადებული თანამშრომლები. სასტუმროების შემთხვევაში აუცილებელია დეზობარიერები, თერმოსკრინინგი, თანამშრომელთა ეკიპირება და სხვა მრავალი წესი. რეკომენდაციების სამუშაო ვერსიას იცნობენ და გახსნისთვის უკვე ემზადებიან სექტორის წარმომადგენლები. ძალიან მკაცრია რეგულაციები ნამდვილად და ის შეგრძნება ხა პირდაპირ ვიტყვიდობ რა განწყობითად ადრე მოდიოდი რესტორანში შეიძლება ისეთი განწყობა აღარ იყოს იმიტომ რომ აქ დაგხვდებათ ადამიანები ვინც გამსახურებიან ნიღბებით იმ მკაცრი წესებით რომელიც ისევე სტუმრის უსაფრთხოებისთან გამომდინარე არის მიღებული წესებს იცნობენ ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები და გიდები მათთან აქტიური კონსულტაციები ჰქონდათ ჯანდაცვის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას ხდება გაზიარება ჩვენი შთაბეჭდილებების, ჩვენი წარმოდგენების, თუ რას ფიქრობთ, როგორ მიგვაჩნია სწორედ იმისთვის, რომ ერთიანი რეგულაცია, სტანდარტი დაინერგოს, რომ ტურისტულ კომპანიებმა შეძლონ ფუნქციონირების აღდგენა. და კიდევ ერთხელ ვიტყოდი იმას, რომ ჩვენ არა ნულიდან, არამედ მინუსიდან გვიწევს ამ ყველაფრის დაწყება. პირველ რიგში გავიარეთ სამუშაო ფორმატით კონსულტაციები კერძო სექტორთან, მათ ჰქონდა ჩვენგან მიწოდებული პირველადი მონახაზი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროსთან ეპიდემიოლოგებთან დღეს უნდა გამოქვეყნდეს რეკომენდაციები დიდი სავაჭრო მოლებისთვის. მათი გახსნის ზუსტი თარიღი ჯერჯერობით არ დასახელებულა.